ავტოსადგური არ მუშაობს თეთრი წყაროში მგზავრებს რაიონიდან თბილისის მიმართულებით გადაადგილების საშუალება არ ეძლევათ. იქ ახლა ჩემი კოლეგა გვანცა პაპავაძე იმყოფება და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. გვანცა, რატომ არის დაკეტილი სადგური და რას ამბობენ ადგილობრივები? დღეს დილიდან თეთრი წყაროს რაიონის ავტოსადგური დაკეტილი იყო და ადგილობრივებს თეთრი წყაროდან თბილისის მიმართულებით მოძრაობა სამარშრუტო ტაქსებით არ შეეძლოთ. ჩვენი გადამღები ჯგუფი დაახლოებით 2 საათისთვის ავტოსადგურში მოვიდა. აქ დაგვხვდა განცხადება, სადაც ეწერა, რომ 19 აგვისტოს ავტოსადგური არ მუშაობს, შესაბამისად არ სრულდება რეისები თეთრი წყაროდან თბილისის მიმართულებით. დაახლოებით 3-ის ნახევრისთვის აქ მოვიდა ავტოსადგურის კოორდინატორი საქრო გიგაური. მან ჩვენთან საუბარში განაცხადა, რომ უფროსებმა გუშინ უბრძანეს, რომ სადგური დაეკეტა, თუმცა ცოტა დამოძრაობა შეეჩერებინა, თუმცა ცოტა ხნის წინ მას დაურეკეს და მუშაობის გაგრძელების უფლება მისცეს. ზაქრო გიგაურის განცხადებით ვრცელდება ინფორმაცია, რომ ეს ყველაფერი უკავშირდება რუსთავში ქართული ოცნების აქციას. ამ ყველაფერს ადასტურებს ამ ინფორმაციას ადასტურებენ ადგილობრივებიც. გუშინ გამოგვიცხადეს ფერმა ხელმძღვანელობამ, რომ ხვალი არც ერთი მარშრუტი არ გაუშვა. საით არ გაუშვა? თბილისისკენ. რატომ არ გაუშვა? ალბათო, ნათაც არ იცოდე რა, ალბათო უსამსურო ტარდება ივანი სამშეხო და რა, ალბათ მაგნიგეს იცოდე. არსა ალბათო ამბობდნე რა. ხოლო რა უფრო მქონდა. ეხა აღდგა მოძრაობა? კი, ეხლა აი წავიდე. ეხლა რატომ აღადგინეთ? ხოდრო? ეხლა რატომ აღადგინეთ? არ ვიცი, აზიარა ვარ. დაგირეკეს? დამირეკეს რომ გამოუშვიო და მეც უშვე. არ უშვებენ არსაც. იქით მითხრეს. ესე ვის არ უშვებენ? აი მარშრუტები აბზადიან თქვენ ხო ხედავთ არა? ფულტურებს თქვენ. რუსთავისკენ არ დადიან? ხო, დღეს მიტინგი არისო, რაღაცა ითქო და არც იქით უშვებენ, არც იქით. აი, მაგრამ შეიძლება ძაღლებს ხო? აი, არ გამოჩნდება და პედაგოგი ვარ და ისედაც გამიშვებენ იქიდან დღეს თუ ხარ. მიტინგია რუსთავში, აქეთ არ უშვებენ, რატო არ უშვებენ, არ ვიცი, მეც ხო თბილისიდან ამოვიდი ერთში. უკან მიწას ხო და ამოვიდი. აა და მის რუსთავის და თბილისის მიმართულებით არ დადიანო მასკებიო? რუსთავი რუსში, ეს თეცყაროში არ მოდიან და რატო არ მიდიან უკან აქედან არ ვიცი. აქედან არ მიდიან, არ გასულა. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ სამარშრუტო ტაქსები თეთრიწყაროს რაიონის არც ერთ სოფელში არ მოძრაობს. ასევე ტელეფონები აქვთ გათიშული კერძო ტაქსისტებს, რომლებიც თბილისის მიმართულებით დღეში რამდენიმე რეისს ასრულებენ. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ სადგურის დაკეტვა არანაირად არ უკავშირდება ფერისცვალებას, რადგან მოძრაობა შეზღუდული არც ერთ დღესასწაულზე აქამდე არ ყოფილა. დღეს თეთრიწყაროს რაიონში განცხადებაც არის გამოკრული, რომ არავითარი საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ მოძრაობს, პარალიზებული აბსოლუტურად ყველანაირი ტრანსპორტი, ტაქსებსაც კი დაურეკეს და ნომრები გაათიშინეს, რომ საჭიროების შემთხვევაში რომ ვერავინ ვერ წავიდეს, ანუ ხალხი არის პარალიზირებული და ჩვენ ვაპირებთ ტაქსიაზე წასვლა, რომ მოგვიწიოს ფეხითაც ჩავართ, მაგრამ ამ შემთხვევაში ყავს საშუალება ტრანსპორტის მოახერხეთ ორგანიზება და ეხლა სოფელ დავილით ამ ხალხს ავკრიფავ და ჩვენ ჩავართ აუცილებლად რუსთავში და მივიღებთ ტაქსიაში მონაწილეობას. პირველი სამარშრუტო ტაქსი თბილისის მიმართულებით სულ რამდენიმე წუთის წინ გავიდა. მე შეგახსენებთ, რომ თეთრიწყაროს ავტოსადგური დღეს დილიდან დაახლოებით 3-ის ნახევრამდე არ მუშაობდა. მადლობა გვანცა, სატრანსპორტო შეზღუდვებზე გვანცა პაპავაძე საუბრობდა.